თbilisi-ს ორი ლეგენდა ყובה. თბილისური ლეგენდა, რომელიც რომელიღაც ექსკურსიამ გოლის მიერ იქნა მოფიქრებული. რომ 1828 წელს აგვისტოს თვეში, შესაძაც ალექსანდრე გრიბოედან და გრიბოედოვიდან ნინო ჭავჭავაძე ჯვარს იწერდნენ სიონის ეკლესიაში, სადაც ახლა ჩვენ მივყოფებით. თორემ ნინო ჭავჭავაძეს შესაძაც ბეჭედი, საქართველოს ბეჭედი გაუწოდებია ალექსანდრე გრიბოედოვისთვის. გრიბოედოს ბეჭედი ხელიდან даварდნიят. Машина, es qualaperi ძალიან чудნიშნად ჩაუთვლიат. თუნცა ყოლა ლეგენდას აქვს თავისი საფუძველი, თავისი პირველ წყარო. და ეს პირველ წყარო მოვიძიეთ. რაゼ არის ეს თბილისური ლეგენდა დაფუძნებული. ზუსტად სამი წლის შემდეგ, აი ამ ფაქტის შემდეგ, აი ამ ლეგენდა აი ამ ფაქტ дисциენდ რომელიც თითქოს აი ამ ეკლესიაში იქნა გათამაშებული 1831 წლის 18 თებერვალს ალექსანდრე პუშკინმა ჯვარი დაიწერა ნატალია გონчаროვაზე მოსკოვში დიდი ამაღლების ეკლესიაში და ლეგენდა გვიყვება რომ ალექსანდრე პუშკინს და ნატალია გონчаროვს როდესაც ბეჭდები გავსვლიათ პუშკინს ბეჭედი ხელიდან გავარდნიაო Машина Пушкина суткья, эс ძალიან суדי, цена сарметყელება არისო. А исе, эс легенда даფუძნებული არის су схоალეგендазе, რომელიც გათამაშებული იქნა უკვე მოსკოვში. Класивацадзе, Шалика студия, специальная квентис.